დავუბრუნოთ ქართველ ბავშვებს სიამაყე. საკუთარი ქვეყნის, საქართველოს მიმართ. მეგობრებო, შემოვერთით ღვთის ნებას, გახსენით თქვენი ცხელი ქართული სულები. მოდით ერთად ავაშენოთ დიდი სიკეთის პატარა სახლი. მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, ბავშვებისა და მოხუცებისთვის, რომლებიც ყველას დაავიწყდა. ავეჯი, ტექნიკა, ბავშვების სათამაშოები, ტუალეტები, ცხელი წყალი, სარეცხი მანქანები და სხვა აუცილებელი პირობები, ყველაფერი, რაცცივილიზებული ცხოვრებისთვის არის საჭირო, ძვირი ღირს. ფონდი ამ ყველაფერს საკუთარი არხებიდან უზრუნველყოფს. ასეთი სრულად მოწყობილი ერთი სახლის ღირებულება დაახლოებით 10,000 ამერიკული დოლარია. შესაძლოა ნაკლებიც. ყოველი თეთრი იქნება ხალხის სრული კონტროლის ქვეშ. უბედური დედა ყოველ ღამე იმის შიშით იძინებს, რომ დილით ადამიანებმა შესაძლოა ნანგრევებში მისი ბავშვების უსულო სხეულები ეძებონ. ყველას, ვისაც ჩვენ გაჩვენებთ, არ სურთ ბროლის ჭაღებით მორთულ სასახლეებში ცხოვრება. მათი ერთადერთი სურვილია უბრალოდ იცოცხლონ, იცოცხლონ, იცოცხლონ იმისთვის, რომ შვილები მათით ამაყობდნენ და მათ შვილებს არავინ ეძახდეს მაწანწალებსა და ღარიბებს. გამოგვიწოდე ხელი და გახსენი სული მეგობარო. ბრძენნი ამბობენ, რასაც ადამიანი ახალი წლის პირველ დღეებში გააკეთებს, ის გაჰყვება მას მთელი წლის განმავლობაშიო. მეგობრებო, იყავით ბედნიერები და ჯანმრთელები 2026 წელს და დაე თქვენი სულები კეთილი საქმეებით დამშვიდდეს. სხვა გზას სიმშვიდისა და ბედნიერებისთვის უფალს არ უბოძებია.